მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ამ მედიტაციაში. ამ მედიტაციას ეწოდება პარტნიორული ურთიერთობის განკურნება. ადამიანი, რომელთანაც ჩვენ გვქონდა ან ახლა გვაქვს სასიყვარულო ურთიერთობა, ითვლება რომ მნიშვნელოვანი მისიის მატარებლები არიან ჩვენი ცხოვრებისთვის. ჩვენ ვიცით, რომ სულიერების დონეზე ადამიანი, რომელთანაც ჩვენ გვაქვს განცდები, გვეხმარება კარმული ვალების გადახდაში. ზოგჯერ შეიძლება ვალების გადახდის პროცესი იყოს მტკივნეული, თუმცა, რადგან ჩვენ ეს ტკივილი და ეს გაკვეთილი მოგვეცა, ესე იგი, სულიერების დონეზე ჩვენ შეგვიძლია ამ გაკვეთილის გავლა და ტკივილისგან გათავისუფლება, იმიტომ რომ ეს გაკვეთილი და ეს ტკივილი იყო ჩვენი სულის არჩევანი. ადამიანი, ჩვენი ყოფილი თუ ახლანდელი პარტნიორი, რომელიც ამ გაკვეთილში მონაწილეობს, გვეხმარება ამ ვალების გადახდაში, გვეხმარება გათავისუფლებაში. მთავარია, ჩვენ გავაცნობიეროთ და გვქონდეს მზაობა, რომ განვიწმინდოთ, გავთავისუფლდეთ და გარდავისახოთ. მე გისურვებთ, რომ ეს მედიტაცია თქვენთვის იყოს მაქსიმალურად შედეგიანი და ეკოლოგიური. ღრმად შეისუნთქეთ, ამოისუნთქეთ. წარმოიდგინეთ, რომ ჰაერთან ერთად თქვენს სხეულში შემოდის სიყვარულის ენერგია. დაინახეთ, რომ სამყაროს სასიცოცხლო და დადებითი ენერგიები შემოდის თქვენ სხეულში და შვიდდება თქვენი გონება, თქვენი სხეული. შეგრძნეთ, რომ ახლა ყველაზე დაცული ხართ, ყველაზე უსაფრთხოდ ხართ. თქვენი სხეული თანდათან დუნდება. შეიგრძენით, რომ თქვენი სხეული თანდათან თბება. გადაიტანეთ ყურადღება თქვენი ხელის გულებზე და შეიგრძენით სითბო. დაიდეთ ხელი მკერდზე, შუაში, იქ სადაც ჩვენი სულის ადგილია, და წარმოიდგინეთ, დაინახეთ, როგორი დიდი და ნათელი სივრცეა თქვენს გულში. თქვენ იქ შედიხართ, შედიხართ თქვენ ამ სივრცეში და საოცარი ყოფილება გეუფლებათ. თქვენ სახლში ხართ, საკუთარი სულის სახლში, რომელიც თავისი არსებით წარმოადგენს უპირობო სიყვარულს. ახლა მოუხმე ამ სივრცეში იმ ადამიანს, ვისთანაც სულიერების დონეზე გინდა საუბარი. გჯეროდეს, რომ მისი სული ახლა მოვა შენთან, იმიტომ რომ ის, რასაც ამ ადამიანთან მიმართებაში ახლა განიცდი მიწიერ სამყაროში, იყო წინასწარი შეთანხმება სულიერების დონეზე.
ორია. დააკვირდი, რას განიცდის. დაინახე, როგორი კავშირია შენსა და მას შორის. ეს შეიძლება იყოს რაღაც ძაფები, ან არხები, ან ნებისმიერი სახით. დააკვირდი, როგორი ფერისაა ეს დამაკავშირებელი არხები. ბინძურია თუ სუფთა, რამდენად ახლოს ან შორს დგას ეს ადამიანი და ამ არხებში როგორი ენერგია გაედინება შენგან, ან როგორი ენერგია მოედინება მისგან. ახლა კი მაქსიმალური მზაობით და შეგრძნებებით მიმართეთ ამ ადამიანს და უთხარით შემდეგი სიტყვები. მე სიყვარულით ღებულობ ჩემს გულში. მე ვიცი, რომ ის ტკივილი, რასაც ახლა შენს მიმართ ვგრძნობ ამ მიწიერ სამყაროში, არის შედეგი ჩემი არასწორი ფიქრების, სიტყვების და ქმედებების შენს მიმართ ჩადენილი სამყაროს შექმნიდან დღევანდელ დღემდე. გთხოვმა პატიე, მე ღრმად ვწუხვარ ჩადენილს და გამოვხატავ სინანულს ყველა ჩემი ან ჩემი საგვარეულოს რომელიმე წევრის, ნებსით თუ უნებლიეთ ჩადენილი არასწორი ქმედებების, სიტყვების და ფიქრების გამო, რომელმაც შენ ან შენი საგვარეულოს რომელიმე წევრს მიაყენა ზიანი. ხოლმა პატიე, მე არ ვიცოდი რას ჩავდიოდი. და ახლა ამ წუთიდან ჩემი თავისუფალი ნებით მე ვაუქმებ შენს მიმართ ყველა ჩემს უარყოფით ფიქრებს, ემოციებს, სიტყვებს და ქმედებებს და დაე ამ უპირობო სიყვარულის ძალით ყველა ჩემი არასწორი ფიქრი, ემოცია, სიტყვა და ქმედება, რომელმაც შენ ან შენი საგვარეულოს რომელიმე წევრს მოგაყენათ ზიანი, გარდაისახოს სწორ ფიქრებად, ემოციებად, სიტყვებად და ქმედებებად და დაე ამ წუთიდან მხოლოდ სიყვარული სუფევდეს ჩვენს შორის. მე შენ მიყვარხარ, მე ვაცნობიერებ, რომ შენ მე მეხმარები განვიწმინდო და გავთავისუფლდე ცოდვებისგან, რაც აქამდე ჩამიდენი. მე ვაცნობიერებ, რომ შენი არსებობა ჩემს ცხოვრებაში ემსახურება, ვისწავლო უპირობო სიყვარული მიწიერ დონეზე, რადგან ვიცი, რომ სულიერ დონეზე მე და შენ ისედაც ამ მთლიანი უდიდესი სიყვარულის ნაწილი ვართ. მადლობა, რომ მეხმარები. მადლობა, რომ მოხვედი ჩემს ცხოვრებაში და დამეხმარე, რომ გამევლო ეს გაკვეთილები, გამევლო ეს განცდები. დამეხმარე, რომ გავზრდილიყავი, გავძლიერებულიყავი და მესწავლა სიყვარული. მე გლოცავ შენ მთელი სიყვარულით და სიყვარულით ვლოცავ
მთელს შენს საგვარეულოს. Და დაეახლა ამ წუთიდან ყველა ნეგატივი ჩემსა და შენს შორის ღვთიური ძალით გარდაისახოს სიყვარულის სხივად და ამიერიდან სუფევდეს თავისუფლება, მადლიერება, პატივისცემა და სიყვარული ჩემსა და შენს შორის. ახლა კი დააკვირდით თქვენსა და იმ ადამიანს შორის არსებულ დამაკავშირებელ არხს. წარმოიდგინეთ, რომ ეს არხი თანდათან იწმინდება, სუფთავდება და ნათელი ბრჭყვიალა დადებითი ენერგიები მოძრაობს ამ არხში. დაუთმეთ ამ პროცესს იმდენი დრო, რამდენიც იქნება საჭირო. გაწმინდეთ ეს არხები თქვენი სიყვარულის ენერგიით. გაწმინდეთ ბოლომდე. დააკვირდი, როგორია ახლა ის ადამიანი. ეს არის ყოფილი პარტნიორი და აღარ გინდა მასთან ურთიერთობის აღდგენა. კიდევ ერთხელ გადაუხადე მადლობა მისი არსებობისთვის შენს ცხოვრებაში და გაუშვი. გაუშვი შენი სივრციდან, გაუშვი შენი გულიდან. და ახლა ხედავ, რომ ეს არხები, რომელიც თქვენ გაკავშირებდათ, გაქრა და გარდაიქმნა ნათელ სხივებად, რომელიც გაიფანტა ამ სივრცეში. წარმოიდგინეთ, რომ ეს არხები უფრო გაძლიერდა, გადიდდა და სიყვარულის ენერგიით კაშკაშებს, ანათებს. შეიძლება მანძილი შენსა და იმ ადამიანს შორის უკვე შემცირდა და უკვე უფრო ახლოს არის ის შენთან. Miente proces, datgbe am momentit. Ce-ai hute? Tu mas unde, șente, ce-ai hute? Hărmat ce-ai suntke? Am oi suntke? Șeni helis guli, romilic mkem zeginus, tăbilia. Gai rine. Să-i cânăm în zânt.